გეომეგზურის კიდევ ერთი გადაცემა დაიწყო. სულ ცოტა ხნის ჩამოვდით კინტრიშიდან, ახლა ვართ ქობულეთში, ლესელის 4 ნომერში, ვიზიტორთა ცენტრთან, მაგრამ აქედან ვიდივართ ტირალას დასულ ტერიტორიებში, ტირალას თაზე, ულამაზეს ადგილზე, სადაც რა თქმა უნდა გავატარებ 2-3 დღეს. რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმართან ერთად, რომელიც გზაშია, გეგა ფალავანდიშვილი იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი, რომელიც იმედია მოაგდებს ადვილად თაქაურობას. კიდევ ერთხელ გაგვიმარჯოს. სამ გეგა ჩამოვა, დავლიოთ ლუდი. ქობულეთში შემოვედით. ეხა გიორგის გადაურეკა რომ ზუსტად გავარკვიოთ სად არის, რომ უნდა შევხვდეთ და მე იქიდან დავიძრათ უკვე დანიშნულების ადგილას. მე გავედი. ო ბიჭო, მეგონია თო. სად არის, სად უნდა მოვიდეთ გიორგი? ჩამოვიდეთ ლესელიძის ქუჩა 4 ნომერი, არის ვიზიტორთა ცენტრი. ლესელიძის 4 ნომერიო, ლესელიძი. აი, ოკეი. ლესელიძის 4 ნომერიო ვიზიტორთა ცენტრი. ცივია? ცივია, ცივი. ეშები. როგორ ხარ? დღევანდელი სტუმარი. ტირალას თაზე ვიდივართ მე და გეგა. ადამიანი რომელიც ყოველს ძალიან უყვარს. ასე რომ სამი დღე. ამი დღე კარგი იქნება. წვიმა, მდინარე. რატო წვიმა? ნახე რა кай ამინდია, გაძო, რატო წვიმა? ტირალა. სთა ერთ-ერთი ყველაზე წვიმიანი ადგილი და სოლი ადგილი. მე ხო გიყვარს სოველი ადგილები. სოველი ადგილები. დღეს ვიდივართ ტირალას. სოველი? მანდ ცოტა ლუდი დავდი. ხვანეერად მიყვარს. აი, ლუდი მეც მინდა. მეთქა გაგიმარჯვენ, ვაჟკაცური ძიწვის. ვაჟკაცური ჩორომი. გაიხარე აპოლონ ბაბა. აა, ხუთი წუთია ჩამოვედი და აპოლონ ბაბულოც ნაგულოცა. ვაჟკაცურობდენი. სმა დავიწყეთ ქობულეთში. ტირალაზე კი აი ეს მოხდა. რაც ნახეთ, ყველაფერი მომდენო 2 დღის განმავლობაში ხდებოდა. ამაზე ცოტა ხანში. მანამდე კი წავედით ჩაგვისკენ. ჩამოვედით ჩაგში, ჩემს უკან არის ტირალას ეროვნული პარკის ადმინისტრაცია, სწორედ ამ შენობაში მიიღებთ ნებისმიერი ინფორმაციას ტურისტულ მარშრუტებზე. შენიერი ეზოა გეგა. ნებივრობს. ნებიერი გეგა. ჰაიერი არის გადასარო. მოგლეთ, როდესაც აქ ჩამოხვალთ, ყოველთვის უნდა შემოიაროთ პირველ რიგში სწორედ ამ შენობაში, სადაც მიიღებთ ნებისმიერ ინფორმაციას ყველა მარშრუტზე ტირალას ეროვნულ პარკს ეხება, ასე რომ თქვენი მოგზაურობა ტირალას ეროვნულ პარკში იწყება სწორედ აი ამ შენობიდან. ტირალას ეროვნული პარკი. აი ეს ბუკლეტები შეგიძლიათ აიღოთ, ყველაფერი წერია, მე უკვე გავეცანი. ყველაფერი არის შიგნით. აი, შიგნით არის შენობაში. ორ დღის განმავლობაში თქვენ მოგიწევთ ჩემი და ერთი დეგენერატის ყურება. ეს ნორმალურია ეს ჭკვიანია. დავიძარით სოფელ ჩაქვის თავისკენ. ტირალას თაზე, ეს გახლავთ ვიზიტორთა ცენტრი, საკმაოდ კარგი, კომფორტული. აი, შევიდეთ ნახოთ უბრალოდ ნომრები, როგორი ნომრებია. დავ. და აქ ერთი ოთახის ფასი არის 50 ლარი. წარმო ძანიაფია მართლა. შევიდეთ ნახოთ აი საპირეში. ეს იდიოტია კიდე. და შეულებრივი საპირე. არა ეს რეზული ადამიანი, წამსული აქ ჩვენთან ერთად. და შეხედეთ, მოკლედ, ყველანაირი კომფორტი აბსოლუტურად. ტელევიზორი, კარა და საპირფარეშო. მოკლედ, მე არაფერი არ აქვს საჭირო. სულ რაც 50 ლარად. ეროვნული პარკის ვიზიტორთა ცენტრში კომფორტი ყველასთვისაა. რა თქმა უნდა, მათთვისაც, ვინც ეტლით გადაადგილდება.
ცოტახნიანი შესვენების შემდეგ დაუძარით პატარა საოჯახო სასტუმროსკენ. საქართველოს აბსოლუტურად ყველა დაცულ ტერიტორიაზე არის პატარა გემრიელი საოჯახო სასტუმროები. ერთ-ერთი ახლა ვიყოფებით ჩვენ და შეხედეთ მშვენიერი ოთახი სუფთა გაკრიალებული თავისი ბუხრით და აქ დარჩენა ერთი ღამე ერთი ადამიანი სამჯერად იყვებით ღირს 50 ლარი შესანიშნავი ფასი შესანიშნავი პირობები და თამამად შემიძლია თქვა რომ ახლა მე ვიყოფები საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ ადგილზე გახლავთ ტირალას და ტირალას დაცული ტერიტორია გაიხედეთ რა სილამაზეა ეგეთ ამას ვერ ნახავთ ვერსაც სოფლიოში. საკმაოდ მყუდრო ოჯახური სასტუმრო. აქედან 10 წუთის სავალზეა მეორეც, რომელსაც ნებისმიერი ჩაქვისთაველი მიგასწავლით. საღამოსკენ დაიწყო ის, რაზეც ცოტა ხნის წინ გეუბნებოდით. ყველაფერი გვიანობამდე გაგრძელდა. დილას კი მანქანით ტურისტული თავშესაფრისკენ გზას დავადექით. პირდაპირ გეტყვით, წვიმიან ამინჩი და ნისლში აქაურობა ბევრად უფრო ლამაზია ვიდრე მზიან ამინჩი. საოცარი ხედი, უზარმაზარი ხეები, სუფთა ჰაერი და რა თქმა უნდა ტურისტული თავშესაფარი, სადაც შეგიძლიათ ღამეს გაატენოთ. ჩვენ ფაქტობრივად ვართ 6-4-ში, ეს არის ტურისტული თავშესაფარი, სოფელ ჩაქვისთავიდან არის სულ 8 კილომეტრი. ჩვენ ფეხით არ მოსულართ, ისე და ისე დროის მოგების მიზნით ამოვიდით მანქანით, მაგრამ მე გვინ ჯობია აქედან უკვე ჩავიდეთ ფეხით, იმიტომ დაახლოებით 5 კილომეტრში არის ჩანჩქერიც. გეგა! ფეხი ჩავიდე. ეს უგებიშ და ფეხი ჩავიდეთ, ხო? ჯობია, ფეხი ჩავიდეთ აქედა. ჩანჩქერზე. ჩავიდეთ. მანდ მე ერთ რაღაცას ვიტყვი, რომ აგ მარტო არ უნდა მოხვიდე არასოდეს. აუცილებელი არის მდედრობითის ქეს. აუცილებელი ყავ ვიტყვი, ისე დარჩენა. ამიტომ ფეხი ჩავიდეთ. აი, პირობა არის, მინდა გითხრათ. აბსოლუტურად. უმაგრესი ადგილია. და სხვაშორის ღირს 15 ლარი ერთი ადამიანი. შეუთანხმებით რეინჯერებს, შეუძლებლად ამხოლ დარჩებით ფეჩისარ ყოველფერს არ წავიდეთ ჩიგინ დაუთვალიეროთ რა ხდება. დავიდეთ. მოი, მოი. მოიგე, ჩამოი, ხო, ჩამოი. შესანიშნავი, კომფორტული, გადასარევი ადგილია. ფეჩი თუ შეგწიდათ, დაახლოებით 9 საათი აქ იქნება სიცხე ის რო და ანტონ. გაზი, არ ვიცი, ა შენ გააკეთეთ ბუღა თუ გინდა სისუფთავეში. ელექტროენერგია აქ მუდმივადაა. კოტეჯთან ახლოს ჰელიო სისტემაა დამონტაჟებული. გარეთაა ცეცხლის დასანთები, საპიკნიკე ადგილიც. მოკლედ აქ ყველაფერია იმისთვის, რომ ყველაფერს მოსწყდე და გემრიელად დაისვენო. რა თქმა უნდა, აქ არ დალევა არ შეიძლება. პროფილაქტიკის მიზნით ცოტა კიდევ ჩამოვასხით. ტურისტული თავშესაფრიდან ჩანჩქერზე გადავწყვიტეთ წასვლა. ამჯერად უკვე ფეხით. დანიშნულების ადგილამდე დაახლოებით 5-6 კილომეტრი იყო. გარშემო ყველაფერი ულამაზესია. ტყეში უამრავი უზარმაზარი კაკლის და წაბლის ხე იზრდება.
იზრდება სოკოც, რომელსაც თუ ცნობა არ იცით, მაინც და მაინც ნუ გაეგარებით. რა თქმა უნდა, აქ უამრავი ცხოველი ბინადრობს, მათ შორის ტაცებელიც, თუმცა ჯერ არ ყოფილა შემთხვევა, რომ მათ ვინმესთვის რამე დაეშავებინოთ. მურადათვი, რომელიც აქ უხვადაა, ადამიანის სუნს რამდენიმე კილომეტრში გრძნობს და სასწრაფოდ ეცხება იმ ადგილს. სხვათა შორის, ტყეში მათი ზამთრის ბუნაგების ნახვაც შეიძლება. ტყეში ყველაფერია იმისთვის, რომ გარშემო სისუფთავე იყოს. არ გამაზო კადრი! ახლობით საათნახევარში ჩანჩქერს მივადგენთ. ეს არის ულამაზესი ადგილი, სადაც ყველა ტურისტი შეუძლია აბსოლუტურად უსაფრთხო ბილიკით მოსვლა. წვიმიანი ამინდის დროს წყლის რაოდენობა შედარებით მატულობს, რაც კიდევ უფრო ლამაზ ხდის აქაურობას. მაგრამ აქ არის ადგილი, სადაც ძალიან ცოტა თუ ასულა. კიდევ ერთი ჩანჩქერი, რომლიდანაც სწორედ ეს ვარნილი წარმოიქმნება. რამდენიმე ათეული მეტრი საკმაოდ სრიალა და 70 გრადუსიან დაქანებაზე. რა თქმა უნდა, ამ შანსის ხელიდან გაშვება არ შეიძლებოდა. როგორც მთელი მოგზაურობის პერიოდში ჩვენი მეგზურობა რეინჯერმა რუსლანმა აიღო. პირდაპირ შემიძლია თქვა, რომ ჩვენ ახლა ვართ 64-ში ალბათ. რა, ეს არის წამნარი ჩანჩქერი. ფათაშორის, როგორც რეინჯერებმა გვითხრეს, ამ ადგილზე ჯერ არც სატელევიზიო კამერა ყოფილა და საერთოდ ტურისტის არ შემოსულა, იმიტომ რომ აქ ჯერ არ არის ტურისტული მარშრუტი. თუმცა ძალიან მალე აპირებენ, რომ ეს გზა უფრო გაამარტივოს. იმისთვის, რომ ნებისმიერი თქვენგან ჩამოვიდეს აქ პირალას ეროვნულ პარკში და იხილოს ეს სილამაზე, სადაც ჩვენ ახლა ვართ, წამნარი ჩანჩქერი. ასეთ ადგილებში სეირნობისას ფრთხილად იყავით სულ ქვებზე სიარულის დროს. უკეთესია თუ ხავსიან ზედაპირზე დააბიჯებ. იქ ნაკლებად ცურავს. ყველაზე რთული ჩემთვის ქვევით დაშვება აღმოჩნდა. მუხლის ძველმა ტრავმამ სწორედ ამ დროს შემახსენა თავი. ქონდა ჩანჩქერამდე, სადაც მედიკამენტებიანი ზურგჩანთა ჰქონდა დატოვებული ძლივს ჩავახციე. გეგამ ამ დროს ბანაობა გადაწყვიტა. სასურველი რაღაც მომივიდა. ვისიც იდეაში ყველაზე უფრო მეშინდოდა რა, ყველაზე უფრო რაც არ მინდოდა რა. მუხმა გამიჭედა. როგორც ყოველთვის არის საშინელი კივილი. თუ უნდა გავიკეთო გამაყუჩებელი, ისე არ გამოვა. და ყოველთვის ვიზახი, რომ როდესაც მიდიხარ პატარა ლაშქრობაში მაინც. აი ესეთი. არაფერი მედიკამენტები რა უნდა ატარო ბიჭო, რა. აი ეს რა გავიკეთო, მე იქამდე ვეღარ მივა. გაციებს გაახლო. ყველაფერი. ეხლა მე გავჩვიდე რა. თან ატარებ წამლები ლაშქრობებში. ცოტა ხანში სოფელ ჩაქვისთავისკენ დავეშვით. გზაზე კიდევ ერთი ულამაზესი ადგილია ტბა. ჩამოვედით ახლა ჩაქვისწყალის ტბაზე. ამას უერთდება ზევიდან აი ჩანჩქერი. წაბლნარი ჩანჩქერი ახლა რო ვიყავით. იმ აქ არის ამობენ რომ შიგი დარიო 7 მეტრიო სიღრმეო. აქ ცურაობა დღეს აღარ გამოვა. უკვე ცოტა ამინდი ფუჭდება თან და თან. რა თქმა უნდა წავალთ ახლა უკან.
ხმელთაშორის მდინარეთა დაცულ ტერიტორიაზე ცხენთან შეიძლება გასეირნება. ეს იდეალური ტრანსპორტია იმისთვის, რომ მოინახულოთ ადგილობრივი ღირსშესანიშნაობები, მათ შორის ლაზური, იგივე ბეგის სახლი, რომელიც 200 წლისაა. თავშესაფრის, ტყის, ჩანჩქერის, ტბის და უძველესი სახლის დათვალიერების შემდეგ სოფლის შუაგულისკენ წავედით. აქ უკვე ბატონ გივის ვეწვიეთ, რომელიც ნამდვილ უგემრიელეს თაფლის არას ხდიდა. რა თქმა უნდა, აქედან ისე არავინ გამოგუშვებდა. საერთოდ ფუტკარი და თაფლი ადგილობრივების შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყაროა. ჩაქვში სპეციალური თაფლის მაღაზიაც არის გახსნილი, სადაც ტირალას ეროვნულ პარკში მოპოვებული თაფლის ყიდვა შეგიძლიათ. ვოიაჟის ბოლოს ძველ ნაცნობს, ჯეირანს შევუარეთ. რასაგორველია, აქ უბრალოდ ერთმანეთის მოკითხვით არ დამთავრებულა ყველაფერი. ზუსტად 10 წუთში აქ ასეთი რამ დაიწყო. დასრულდა ჩვენი სამდღიანი ბოდიელი და ეპოპეა ტირალას ეროვნულ პარკში. საგმირო ეპოპეა. საგმირო. იმიტომ რომ ასეთი ამბები დაიწყო ბატონ გურამთან საღამოს, მერე ბატონ გურამთან დილას, მერე ინჟინერთა ცენტრში ზევით. ზევით, მერე ჩანჩქერზე. ჩანჩქერზე, მერე ბატონ ხასანთან, ბატონ გივისთან, მერე ბატონ გურამთან, ახლა მერე ბატონ ჯეირანთან. და ხა კიდეც ეს მეცხრეა. მოკლედ. ამ ყველაფერს ვერაცნებით, როდესაც სამხვალთ ტირალას ეროვნულ პარკში. ყველაფერი არის ნატურალური თაფლის. მე დაგეგმე შევეცადეთ ამ 3 დღის განმავლობაში მაქსიმალურად გვენახებია ის რისი ნახვას თქვენ შეგიძლიათ აქ და მე უკვე გემშვიდობებით ერთი კვირის შემდეგ შევხვდებით სხვა დაცული ტერიტორიიდან. ჩვენ კი 1-2 საათი კიდე დავრჩებით აქ. გაუმარჯო საქაურობას. არა და გვეგონა რომ ყველაფერი აქ დამთავრდებოდა. როგორც ჩანს შევცდით.